მოგესალმებით. მე ვარ ნოპი. ვასწავლი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ანონიმური ალკოჰოლიკე. გაბარჯობა, მე ნოპი ვარ და მელტოლველი ვარ. როცა თავიდან ლილია მითხრა, რომ ნარგიზასთან ერთად უნდა მელაპარაკო და ნარგიზას მთელი კვლევა გაკეთებული, ძალიან დიდი ხანი ვფიქრე რა უნდა რაზე უნდა მელაპარაკა და ბოლოს გადმოვიღე ჩემი დღიური და პრინციპში რაღაც ამუნარით წაგიკითხავთ ახლა ამ დღიურიდან, იმიტომ რომ ხო, სიმართლე რომ გითხრათ, აი როგორ უნდა მოუყვე ჩემი გამოცდილება და რა თქმა უნდა ძალიან ჩემი გამოცდილებიდან ამოვიდივარ, წარმოდგენა არ მაქვს. არც მომისმენია არავისგან, რომ ესაუბროს თავის დევნილობის გამოცდილებაზე, გარდა აი ესე ვთქვათ სამზარეულოში ყავისმის დროს ან ბარში ლუდისმის დროს, აი ამას არასდროს არ გამცდარა. ეს საუბრები და არასდროს არ ყოფნილა დევნილები რაღაცა სოციალური მოძრაობა ან ჯგუფი, რომელიც რაღაც რომელსაც ექნებოდა თავისი ენა, თქვათ. და ამიტომ საბოლოო ჯამში საკმაოდ ესეთი ინდივიდუალისტური გამოსავალი ვიპოვე, მაგრამ ნუ რავი, თქვენ თვითონ შეგიძლიათ მერე კითხვები დასვათ ამასთან დაკავშირებით. ალუარა უნელი მარინა მანანა შოთა ვერაფრით ვიხსენებ რა აკავშირებს ამ ადამიანებს. მანანა აგრძელებს: თალიკო, ნუგზარი, მალიშავაც და ყვარაცხელიაც, უსწორებს მარიკა. მალიშავა და ყვარაცხელია, ახლა ლილიც, ორივე ბებია ჩემს კუბომაციურს გადახედეს. ძლივს მივხვდი, უტოლულობის დროს 21 პოლიკლინიკის შენობაში მომკვდარ ადამიანებს იხსენებდნენ. უკვე 18 ადამიანი დათვალეს. ამ ადამიანებისთვის ცხოვრება ორად იყო დაყოფილი: ცხოვრებად და ლტოლვილობად. ლტოლვილობა მლოდის რეჟიმი იყო. დაბრუნების ჯერ 6 ლარიანი, შემდეგ 14, მერე 24 და ბოლოს 55 ლარიანი დახმარების ლოდინი. ახლა 25 წლის შემდეგ ბინებით დაყოფილებას ელოდებოდნენ. უბრალოდ ელოდებოდნენ, რომ გაიგებდნენ, ვინ ხელმძღვანელობდა სამინისტროში განსახლების პროცესს, ფულს მოკრებდნენ, მოქრთამავდნენ და ბინებს მიიღებდნენ. გარეთ 2018 წელით გადა ქთამის გარეშე დღესაც ვერ მიიღებ კუთნილ ბინას. მაგრამ კუთნილად უკვე აღარავინ არაფერს თვლის. საკუთარ დაკარგულ სახლებს, ეზოებს და ხრიზანტემებს, რომ ვერ დაიბრუნებენ, ამაში ეჭვი არ ეპარებათ. უფრო მეტიც, ყოველ ჯერზე, როცა ვინმე აფხაზეთში მიდიოდა, ცალ-ცალკე ყველასთვის მათი სახლების ვიდეოები და სურათები უნდა ჩამოეტანა. ყოველ წელს კიდევ ერთი დასტური სჭირდებოდათ, რომ ამ სახლებისგან მხოლოდ გამოფატრული კედლები დარჩა და ხრიზანტემების ნაცვლად ეზოში წელამდე ბალახი ამოვიდა. მახსოვს პირველად, რომ ნახე თვალებს არ უჯერებდი. ერთი აფხაზი ნათესავი ყავდა და აქ რო ჩამოვიდა, სურათები ჩამოიტანა. თან დანგრეული სახლის ფონზე მისი შვილი ყავდა გამოჩენებული. 10 წლის ბავშვზე უკეთესი ვერავინ ნახა ფონად, ან არ ვიცი, აფხაზეთში დანგრეულ სახლზე უკეთესი ვერაფერი იპოვა ბავშვისთვის სურათის გადასაღებად. გავიფიქრე, მაგრამ ხმა არ მომიღია. სხვები ძალიან ელოდებოდნენ ამ ფოტოებს. ვერ ვიგებდი ამ სადომაზოხისტური ტენდენციის მიზეზი რა იყო. ალბათ იმ მეციკლავდნენ, რომელიც ტოლობის მდგომარეობასთან შეგუებაში დაეხმარებოდათ. ან პირიქით, უფრო მეტად ებღაუჭებოდნენ იმ ცხოვრებას და თავიანთ ნოსტალგიას ასე კოლექტიურად კვებავდნენ. მაგრამ სახლზე უფრო დიდი პრობლემა მაინც საფლავი იყო. ბებიაჩემის გარდაიცვალებაზე დიდი ტრაგედია მისი აქ დაკრძალვა აღმოჩნდა. დროებით ტოლვილობაში ცხოვრება კაი ხო ასატანია, მაგრამ სიკვდილში დევნილობა სრულიად წარმოუდგენლად მიაჩნდათ. თითქოს გარდაცვლილების სულები ვერასდროს მოისვენებდნენ. სინამდვილეში ცოცხლები ვერ ისვენებდნენ. აქ მკვდრების დამარხვა იმის აღიარება იყო, რომ უკვე დიდი ხანია თბილისში ცხოვრობდნენ, უბრალოდ აფხაზეთში აღარ ცხოვრობდნენ. ჩემი თაობა კიდევ უკან არ დაბრუნდებოდა. ამათ ხომ მაინც არაფერი აქვსოთ. ამას ისე გვიმეორებდნენ, თითქოს აფხაზეთში ვინმე ან რამე გველოდა. თან ბრაზდებოდი ყველაზე და ყველაფერზე ჩემს ირგვლივ და თან ბებიაჩემის კუბო მაცივრისგან, რაც შეიძლება შორს მინდოდა გაქცევა ამ ბრაზით. უცებ საავადმყოფოს სუნიმეცა. ავიხედე და ამ პოლიკლინიკის ექიმი ნანული მედგა თავზე. 21 პოლიკლინიკაში ჩემი ოჯახი 94 წელს დასშესახდა სხვა დევნილებთან ერთად და მამიდაჩემი და ბებიაჩემი ჯერ კიდევ იქ ცხოვრობენ. პოლიკლინიკა მოქმედი იყო და მეოთხე სართულზე რენტგენიც კი მუშაობდა ჯერ. ნანული მთავარი რენტგენოლოგი და ტოლვილების დიდი მეგობარი იყო. ბეწვის ქურქი და იგივე ბეწვის ქუდი ეხურა.
ყველა წამოდგა, მეც წამოვდა კი. ერთხელ ნანული სამი დღე არ მელაპარაკებოდა, იმიტომ რომ მის მეოცე შემოსვლისას ჩვენს ოთახში მეოცე არ წამოვდა კი. ბოდიშებით და ბამბანერკებით ძლივს შემოვირიგე. ფეხზე არადგომა მით უმეტეს თუ ვინმე შენზე ასაკოვანი შემოდის ოთახში, ძალიან დიდი უპატივცემულობაა აფხაზეთელებისთვის. ექიმის მომდურება კიდევ სახურმარო საქმე არ არის, მით უმეტეს 90-იანებში. ნანოლიმ გადამკოცნა მომისამძიმრა და მერე ჩურებად ჩამჩურჩულა. ჭადი გასინჯე? უცებ გამოფხიზლდი. ვერ მიხვდი რა შუაში იყო ჭადი ან ჩემ ფიქრებთან ან ბებია ჩემთან. არამედ კი ძლივს ამოვილუღე და ყველაზე ყალბი თავაზიანობით გავუღიმე. გადი ნანას ოთახში და აუცილებლად გასინჯე, მშიერი იქნები. ჩაიცვიდა ჭამემ, შიერი იქნები და გაცივდები. 28 წლის ვარ, 6 წელია ცალკე ვცხოვრობ, სადარ გამიკვალავს გზა სვანთის მთები დაწყებული რიოს ფაველებით დამთავრებული. თუმცა შუახნის ქალებმა ჩემზე უკეთიციან როდის მშია და როდის მცივა. ადრე ვჩხუბობდი თინეიჯერობაში, ახლა ფეხებზე მკიდია. თავს უქნევ ყველაფერზე, როგორ უნდა გაუბრაზდი ადამიანს, რომელსაც თურქული სერიალების და ამ მითითებების მეტი არაფერი დარჩა ცხოვრებაში. უბრალოდ ძალიან მიჭირდა წამოდგომა და რამის გადაყოფა. მალე გავალმეთქი უპასუხე. ნანოლის მეორე მეზობელიც მიეშველა. ხო, ნამდვილად გადასარევი ჭადი იყო. კუბოს ირგლივს უ მეზობლები და მამიდაჩემი ისხდნენ. ოთახში ყველა ჭადზე ლაპარაკობდა. ჭკიდ მეგრულად, ჭკიდ მესმოდა ყველა მხრიდან. ნერვები მეშლებოდა რა დროს ჭადი ამეთქი. მაგრამ ეს ხალხი უკვე იმდენი ხანით ცხოვრობდა ერთად 21 პოლიკლინიკის მეოთხე სართულზე, იმდენი რამე ჰქონდათ ერთად გამომული, ბრას და წენას ისევე ჰქონდა აზრი დაკარგული, როგორც უკიდურეს გაჭირვებაში ერთმანეთისადმი სოლიდარობის და თანადგომის ყველაზე უფრო კეთილშობილულ ქმედებებს. ერთი ოჯახი ვიყავით და როგორც ყველა უბედური ოჯახი, ჩვენთვის უნიკალურად უბედურები. მთელი ცხოვრება სირცხვილის და ამ უბედურების, ჩემი ოჯახის აზრით კი უბედობის აღიარება არ მინდოდა. ამიტომ ყველანაირად ვარყოფდი ჩემ ცხოვრების ამ ნაწილს. საგულდაგულოდ მალავდი, სადაც ვცხოვრობდი. მეგრული გვარი რომ არ მქონდა, ტოვილობის დამალვაც ადვილი იყო. ბოლოს უბრალოდ მომბეზდა. კიდევ ერთ ფრონტს ვერ გავხსნიდი ჩემს ტოვილობასთან. ისევე როგორც ახლა ჭადზე ვერ ვალაპარაკებდი მთელ 21 პოლიკლინიკას. ამიტომ გავედი ამ აღთქმული ჭადის საჭმელად. ჭადი და თევზი მალიშავებმა შემოგვიტანეს პანაშვიდის სტუმრებისთვის და გვერდით მოზებულ ნანასთან გაშალეს სუფრა. იქ სხვებს დაბყვნენ, ჩემსავით ახალგაზრდები და ჭადის საჭმელად შემოსულები. მაგრამ ჭადი აღარ იყო. ისე მომეშვა, როგორც მაშინ, როცა ბავშვობაში დედას ჩემთვის რამე ექიმბაშიური გულისამრევი წამლის მოცევამა ავიწყდებოდა ხოლმე. თან უკვე გვიანი იყო. მამიდა ჩემს მივეპარე, წავალმეთქი ჩავჩურჩულე, მეც დავიძინებო მალე. მეც ხომ არ დავრჩემეთქი, არა იყოსო, მივეჩვიო მარტო ყოფნას ჯობიაო. ვიცოდი უნდა დავრჩენილიყავი, მაგრამ უკან მოუხედავად გამოვარდი. თან გზაში თავს ვიწყნარებდი, მისთვისვე ასე აჯობებს მეთქი. ბებია რამდენიმე დღეში დავასაფლავეთ. იმ ღამეს მესიზმრა, რომ ბებია ჩემი ცოცხალი იყო და მისი საფირმა უცხიმო მრგვალჭადს აცხობდა. ბედნიერი ჩანდა, მეც კარხასიაძე დავდექი. ოჩამჩირში გადავედიო, მეუბნებოდა კალინაზე დამაბრუნესო. ახლა სახლს ვარემონტებ და შენც დაკვატიჟებო მალე. სახელები შემცვალე, ბუნებრივია. თუმცა, ანუ ეს არის ერთადერთი სივრცე, სადაც წავიკითხე ესეთი რაღაც და საკმაოდ ბევრი მსგავსი ჩანახატი თუ პატარა მოთხრობა მაქვს, მაგრამ ვერასდროს რა სანამ ეს ადამიანები ცოცხლები არიან, ყოველ შემთხვევაში ძალიან ძნელია ჩემთვის, რომ ეს რაიმე ფორმით სადღაც გავაჟღე.